ბოლო პერიოდში ხელისუფლება საკუთარ წარმატებებზე საუბრისას სულ უფრო ხშირად მთავარ მიღწევად ქვეყანაში უსაფრთხოების მაღალ ხარისხს ასახელებს. სადავო არ არის ბოლო წლების განმავლობაში ამ თვალსაზრისით მდგომარეობა ბევრად გაუმჯობესდა. ამას ადასტურებს კვლევაც, რომელიც დღეს სასტუმრო თბილისი მარიოტში განიხილეს. თუმცა ზოგადად უსაფრთხოება ქვეყნის წარმატების კრიტერიუმად ნაკლებად გამოდგება. უფრო მნიშვნელოვანი შესაძლოა მოქალაქეთა თავისუფლების ხარისხი იყოს. რამდენად თავისუფალია დღეს საქართველოს დაცული მოქალაქე? მატრიცაში პოეტი რატია მაღლობელი. საღამოშიდობის არატი, თავიდანვე გავარკვიოთ პოზიციები. თავისუფლება თუ უსაფრთხოება? ბუნებრივია, ყველაზე დიდი ღირებულება ალბათ არის თავისუფლება, მაგრამ უსაფრთხოებასაც თავისი წილი აქვს ჩვენს ცხოვრებაში. იდეაში ორივე ერთად არის კარგი. კი და არ არიან მტრები ისინი ერთმანეთის და ვერ შეუპირისპირებთ. ბუნებრივია, როდესაც უსაფრთხოების პრივატიზაცია ხდება გარკვეული ჯგუფების მიერ და უსაფრთხოდ გრძნობს ქვეყანაში ადამიანთა რაღაცა კატეგორია უფრო უსაფრთხოდ გრძნობს თავს, ვიდრე დანარჩენი უმრავლესობა, აქ დგება თავისუფლების კრიზისი ბუნებრივია. თუმცა ჩვენ გვაქვს ვთქვათ რაღაც გამოკითხვები, რომლებიც ადასტურებს, რომ მოსახლეობის დიდი რაოდენობა თავს უსაფრთხოდ გრძნობს. აი მაგალითად დღევანდელი გამოკითხვის შედეგებით, მეც წამი ვიპოვო. აი ესეთი მონაცემებია. საიდან სადამდე 98% არეშენია ფიზიკური თავდასხმის, 97% აქვს ოჯახის წევრებისა და საცხოვრებელი ბინის უსაფრთხოების განცდა. 94% სეირნობისთვის სახიფათოდ არცერთ უბანს არ მიიჩნევს. 95% უსაფრთხოდ გრძნობს თავს დღისით, 82% ღამით. აი ძალიან მნიშვნელოვანია და აღვნიშნოთ, რომ ეს არის მნიშვნელოვანი და ეს ასე არ იყო, მაგრამ საინტერესოა, რამდენი პროცენტი მოსახლეობის გრძნობს უსაფრთხოდ თავს, როდესაც ის გააცხადებს რაიმე ტიპის აზრს. იმდინარე პროცესების შესახებ, საკუთარი უფლებების შესახებ. კი, საინტერესოა. საინტერესოა, იმიტომ რომ ამასაც თავის გეოგრაფია აქვს, ხო, ამ უსაფრთხოებას, ხო? და ადამიანი ძალიან დიდი არსებაა, ძალიან მოცულობითი და არა ერთჯერადი არსებაა, ხო? ეს არ არის მხოლოდ სეირნობა, ეს არის საკუთარი პოლიტიკური მრწამსის, რელიგიური შეხედულების გამოხატვის თავისუფლება, ბუნებრივია და ამაზრისთვის, ასე ვთქვათ, ბრძოლა და ამაზრის დაცვა. აი ამ პირობებში რამდენად გრძნობს ადამიანი თავს უსაფრთხოდ, საინტერესო იქნება. ასეთი კვლევა არ აქვს და ამიტომ ასეთი კვლევის ჩატარება საქართველოში, მაგრამ ჩვენ გვაქვს უამრავი ფაქტი, როდესაც ადამიანი გამოხატავს თავის დამოკიდებულებას და აუცილებელი არ არის პოლიტიკური იყოს, ეს შეიძლება იყოს რაღაცა პროფესიული, თუნდაც აი მაგალითისთვის ავიღოთ გუშინდელი მოვალეობა. მაია მიმინოშვილი და შაშკინი, რომელიც ეს გავიდა დამკაში, ხო, ალბათ. ეს სიტყვების თამაში არ არის შინაარსობრივადაც ესეა, ხო, ალბათ დამკაში გასული შაშკინი, რომელიც მე ვფიქრობ, რომ სამარცხვინო, ეს ყველაფერი სამარცხვინოა და ნებისმიერ ნორმალურ სახელმწიფოში მისი პასუხისგებლობის საკითხი დადგებოდა პირდაპირ, არათუ თანამდებობის დატოვების, არამედ პასუხისგებლობის საკითხი. მაგრამ ეს ის უსაფრთხოება, შაშკინის უსაფრთხოება, რომელიც მას გარანტირებული აქვს, სანამ ასე ვთქვათ, პოლიტიკურად ლოიალურია. ანუ ყველა თანასწორია, მაგრამ ზოგიერთი უფრო თანასწორია. ზოგიერთი უფრო თანასწორია. როგორც შეიძლება. ხომ და ეს არის, ასე ვთქვათ, რაღაცა მანკიერი წრე, რომელიც საზოგადოებას და ხელისუფლებას ხლეჩს შუაზე, აბსოლუტურად ხლეჩს შუაზე და ჩვენ წლების მანძილზე უყურებთ დანაშაულებს, ოფიციალურ კრიმინალს, მაგრამ ადამიანები ამაზე აზრის გამოხატვისას თავს უსაფრთხოდ არ გრძნობ. თავს უსაფრთხოდ არ არის, ეგეთ შეიძლება ეგრეა და შეიძლება არ არის ეგრე. შესაძლოა მართლაც თუ განვლილ ეპოქას გავითვალისწინოთ, თქვათ იგივე 91 წელს ადამიანებს მართლაც უსაფრთხოება, თქვათ სიმშვიდე და სტაბილურობა, როგორც ახლა ამბობენ, ბევრად უფრო მნიშვნელოვნად მიაჩნია, ვიდრე ის, რასაც თქვენ ლაპარაკობთ. დემოკრატია მოვა. ჯერ მთავარია სტაბილურობა ქონდეს. ეს მოგვისმენია ხშირად ხელისუფლების წარმომადგენლებისგან, მათ შორის. არა მარტო საქართველოში, პრინციპში, იდეაში რუსეთის დაახლოებით, რუსეთის პრეზიდენტია, ახლა უკვე პრეზიდენტი. დაახლოებით იგივე რიტორიკას იყენებს, რომ მთავარია იყოს სტაბილურობა. ხო არ არის ეს უფრო საზოგადოების ბრალი, ვიდრე ხელისუფლების ბრალი ამ შემთხვევაში? მე მახსოვს, რომ ნებისმიერი ხელისუფლება, რომელსაც აქვს პრობლემები საზოგადოებასთან, თავისუფლებასთან, დემოკრატიასთან, იმ გამოწვევებთან, რის წინაშე დგას სახელმწიფო და მთელი საზოგადოება და ის რამდენიმე ნაბიჯით, ჩვენ შემთხვევაში ძალიან ბევრი ნაბიჯით ჩამორჩება რეალურ გამოწვევებს, საქართველოს უახლეს ისტორიაში ხედავთ, რომ ერთნაირად იქცევიან. ერთნაირ შეცდომებს უშვებენ და რაოდენ საოცარიც არ უნდა იყოს, პოსტსაბჭოთა ქვეყნები ძალიან გვანან
კრიზისებითაც ერთმანეთს პრობლემებით და საერთო ისტორია ძალიან ასე ვთქვათ განსხვავებული ტემპერამენტის მქონე ქვეყნებიც კი ხომ რომელიც პოსტსაბჭოთა სივრცეში არსებობდნენ განსხვავებული კულტურის ტრადიციის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და კულტუროლოგიური ველის მიუხედავად ძალიან ძალიან გავართ პრობლემების მენეჯმენტით ერთმანეთს და იმ პრობლემებით რომლებიც საერთო გვაქვს ჩვენ რატი როდესაც უსაფრთხო და განსაკუთრებით ხელისუფლება რატომ ამბობ ხო ბუნებრივია ეს მსგავსება რუსეთის ხელისუფლებისა და როდესაც უსაფრთხოებაზე ვლაპარაკობ და განსაკუთრებით საქართველოში მე ყოველთვის მახსენდება ყველგან დამონტაჟებული კამერები ეს ერთი ანუ პრაქტიკულად ზუსტად არ ვიცი სად დგას მაგრამ ეჭვი მაქვს რომ ყველგან დგას იმიტომ რომ ძალიან ხშირია როდესაც თქო იგივე ტელევიზორის ეკრანებზე ვხედავთ რაღაც კადრებს როგორ ხდებოდა სადღაც რაღაც ანუ წესით იქ თითქოს კამერა უნდა იდგეს მაგრამ დგას ძალიან ხშირად მახსენდება, არ ვიცი ეს შეიძლება ეს ქალაქური ლეგენდა ან შეთქმულების თეორია, რომ ყველას უსმენენ. იმიტომ რომ ესეც ხშირად გვინახავს, როგორ აბსოლუტურად თითქოს და რაღაც ისეთი საუბარი მეგობრული უზებ აღმოჩნდება, ჩაწერილი. ეს იწირავს თავისუფლებას რეალურად. ანუ ესეთი უსაფრთხოება არის თავისუფლების მტერი პრინციპში. მე მახსენდება ის, როდესაც ყოველ უსაფრთხოებაზეა საუბარი, როდესაც ამბობენ რომ მანქანების სარკეებს აღარ იპარავენ, მანქანების პარპრიზებს აღარ იპარავენ, საბურავებს აღარ იპარავენ, აკუმულატორებს. ეს ძალიან დადებითია, მაგრამ 25000 პატიმარი ყოს და სოფლიოში მეორე ადგილზე ვართ. ღირს ეს ყველაფერი, რაც ახლა მე ჩამოთვალე იმით, რომ 85%-მა შვიდა დისერნოს ქუჩაში. უნებლიერ როგორ უყურებს ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ პოსტსაბჭოთა სივრცე ვახსენეთ ის პრობლემები რომლებიც საერთო გვაქვს და ძალიან საინტერესოა თავად სახელმწიფო და სახელმწიფოს მესვეურნეა კონკრეტული პოლიტიკური პარტია კონკრეტული პოლიტიკური გუნდი როგორ უყურებს საერთოდ ადამიანს აი ყველაფერი აქედან გამოდის ან თავარი ფილოსოფია როგორ აღიქვავს ის ადამიანს ადამიანი არის დადებითი მოვლენა სამყაროში არის კეთილი კარგი თუ ადამიანი ცუდი რომელიც უნდა დასაჯო რომელსაც იზოლაციაში უნდა რომელიც იზოლაციაში უნდა ამყოფო რომელიც უნდა შეზღუდო რომელსაც მაქსიმალური კონტროლი უნდა გასწიო თუ ის არის ადამიანი რომელიც შეიძლება რაღაც შეცდომები ქონდეს მაგრამ ეს ექვემდებარებოდეს გამოსწორებას და ასე შემდეგ ანუ რა არის ფილოსოფია ხო როგორი არის ადამიანი ხო ის არის ცუდი თუ ის არის კარგი ბუნებრივი ადამიანები რომლებიც ასე ვთქვათ თვლით რომ ადამიანი არის ყველაზე დიდი სიკეთე და ყველაზე ჩვენი ასე ვთქვათ მიზნების მწვერვალი ჩვენი საქმიანობის ჩვენი შრომის ჩვენი ფიქრის თქვენი აი აქ მუშაობის ასე ვთქვათ საბოლოო მიზანი არის ადამიანი მის ინფორმირება მისი ასე ვთქვათ ადეკვატურობა და მისთვის შრომა ხომ ყველანაირი პათეტიკის გარეშე ხო პათეტიკის გარეშე შეიძლება ეს ადამიანებს ავიწყდებათ მაგრამ საბოლოო მიზანი არის ადამიანი გაჩნია რა უსაფრთხოებაზე არის ლაპარაკი როდესაც ადამიანი თავში ადამიანების ჯგუფს წარმოუდგენია როგორც ბოროტი, როგორც საშიში არსება, ბუნებრივია მისგან ყველაფერი შეიძლება იყოს მოსალოდნელი და მისგან მაქსიმალური დაცვა ხშირად ისეთ ბოროტებაში გადადის და ისეთ საფრთხეებში, რომელზეც ძალიან ბევრი წლები მუშაობენ, ასე ვთქვათ, ფსიქოლოგები და უამრავ პრობლემას ქმნის ეს ყველაფერი. ძირითადად ღირებულება მთავრეს ღირებულება ადამიანის არის არა მხოლოდ უსაფრთხოება, არამედ ყველაზე მთავარი ღირებულება, რაც მას ავითარებს, რაც იწვევს მის პროგრესს, მის განვითარებას, ტექნოლოგიურ პროგრესს, სულიერ პროგრესს, ინტელექტუალურ პროგრესს, ხელოვნებო შემოქმედებით, ეკონომიურ პროგრესს. ეს არის მისი მთავარი ღირებულება. ეს არის მისი თავისუფლება. რომ ის არის მნიშვნელოვანი, ის სამყაროში არის დადებითი მოვლენა და რომ მას ჭირდება თავისუფლება. არა მხოლოდ უსაფრთხოება და დაცულობა, არამედ თავისუფლება. ხომ სადაც არის ბუნებრივია უფრო ფოკუსირებული, ასე ვთქვათ, კერძო საკუთრება, სადაც არის უფრო ფოკუსირებული ის სიკეთეები, რომელიც მნიშვნელოვანი სიკეთეები ადამიანისთვის, იქ ჩნდება, ასე ვთქვათ, უსაფრთხოების აუცილებლობაც. მაგრამ ეს არის დასავლურ უსაფრთხოებაზე, დასავლურ უსაფრთხოების ტიპზე ვლაპარაკობთ. ჩვენთან ეს ჰიბრიდული უსაფრთხოება, ჩვენთან არის უფრო კორპორატიული უსაფრთხოება, როდესაც ხელისუფლება საკუთარ თავს წარმოიდგენს, როგორც ერთგვარ კორპორაციას, არა საზოგადოების, ასე ვთქვათ, სერვის, არამედ თავად ავტონომიურ კორპორაციას, რომელიც თავის შემოსავლები აქვს, თავის გასავლები აქვს, რომელსაც ჭირდება თავისი security, თავისი დაცვა, თავისი უსაფრთხოება, თავისი ლიფტები, თავისი კამერები და ასე შემდეგ. ჩვენი დანარჩენი ამ კორპორაციის გარეშე მყოფი ადამიანები, მისთვის ვართ ადამიანები ბოროტები, ანუ ისინი განგვიხილავენ, არა როგორც ასე ვთქვათ, ადამიანებს, რომლებიც ყველაფერს. ჩვენ ხშირად არის საუბარი, რომლებიც იმსახურებენ, ასე ვთქვათ, შრომას, რომლებიც იმსახურებენ, რომელსაც აქვს უფლებები, რომლებიც გვემსახურებიან თავად ჩვენ, არამედ ვართ საფრთხის შემცველი არსებები, რომლებიც შეიძლება
რომელთაც კონდეს გამოხატის თავისუფლება, რომელიც შეიძლება შეიკრიბონ манифестаციებზე, გამოხატონ თავისუფლება, კონსტიტუციური უფლება. ამიტომ ჩვენ მათთვის წარმოვადგენთ საფრთხეს. ანუ ეს არის ჰიბრიდული ეს რაღაცა ტიპის აღმოსავლური დასავლურ ფორმებთან ნაზავი უსაფრთხოება, რომელსაც ჩვენ ეხლა ვიღებთ, რომელიც არ ითვალისწინებს, ასე ვთქვათ, დემოკრატიის და თავისუფლების და დემოკრატიის ძირითად ღირებულებებსა და ძირითად პრინციპებს. ეს არის კორპორატიული უსაფრთხოება, რომელსაც ეშინია ჩვენი როგორც კონკურენტის, საზოგადოების როგორც კონკურენტის. თუ არ ვთები ფრანკლინი ამბობდა, ხო, თავისუფლების და უსაფრთხოების დაპირისპირება მას ქონდა სწორედ ერთად ეს ცნობილი აფორიზმია, თუ შეიძლება ისე ითქვას, რომ ერი, რომელიც თავისუფლებას ცვლის უსაფრთხოებაზე, საბოლოო ჯამში ორივეს გარეშე რჩება. ორივეს გარეშე რჩება, კი. ეს ესე მუშაობს, ანუ თავისუფლების მაღალი ხარისხი თავისთავად შეიძლება იყოს უსაფრთხოების გარანტიაც. რაღაც პერიოდის შემდეგ. თავისუფლება არის განვითარების გარანტია. შესაბამისად, განვითარების გარეშე უსაფრთხოდ დარჩენილი ადამიანები შეიძლება აბსოლუტურ სტაგნაციაში აღმოჩნდნენ. მაგრამ უსაფრთხოება არის აუცილებელი და არა მთავარი, ერთი პოეტი მახსენდება, რომელსაც ესეთი რაღაცა დავთმევ, რაღაც უფრო მთავარი დავთმევ ვიდრე უსაფრთხოება. ერთი ასეთი ლექსი არის. ანუ არსებობს რაღაც უფრო მთავარი ვიდრე უსაფრთხოება. ძალიან დიდი მადლობა, რატი ამაღლობელი თავისუფლებისა და უსაფრთხოების ურთიერთმიმართებაზე.